მეგობრებო, მოდი დავიწყოთ ახალი უკვე მეორედ ჩამეგდო ვიდეო. უკვე მეორედ ხალხო. ხო, ეხლა მოდი დავიწყოთ ვიდეო. მოკლედ მე მოვყავდით ლეგენდას, რომელიც არის რეალური. დავიწყოთ. ამბობ ომის ასეთი დერმატინეალი. ხო, დღეს მოგიყვებით ნამდვილ ისტორიას. ერთ-ერთ ქალაქში ერთ მშვენიერ დღეს დაიბადა კრუელა. მამა სამ დღეში ჯარში წავიდა, ხოლო ბავშვი მამასთან კი არა დედასთან დარჩა. რა თქმა უნდა, დედა ძალიან დაღონდა. არ იცოდა მამას გარეშე რა უნდა გაეკეთებინა, უმეტეს ბავშვს მარტო ვერ მოუვლიდა. ადგა ბავშვი მშობლების დახმარებით გაზარდა. გავიდა წლები და კრუელა გახდა 16 წლის. 16 წლის ენა მამა ჯარიდან დაბრუნდა. კრუელა თქმა უნდა მიიღო მამამის. წერია არ უნახავს მამა. ისე შვილი იყო. არის 16 წელი ჯარში რა უნდა, მაგრამ ჯარში დაბრუნებული კრუელა ნამდვილად ამაყობდა. მამასი გოგონა. ის უკვე 16 წლის იყო. როდესაც დედას უკვე ორგანიზმის პრობლემები დაეწყო. თქმა უნდა, კრუელა შრომობდა, სამსახური დაიწყო, ისეთი ცუდი პერიოდი ჰქონდა თან. ამ ყველაფრის გამო გავიდა წლები, გავიდა თვეები. მამამაც მშობლად უციკნად დაიწყო. კრუელა უკვე 18 წლის გახდა. მშობლები ცუდად არიან. მშობლები რა, დედა ცუდად არის. მოკლედ საბოლოოდ მამამ მშობლად დაიწყო. მამამ დაიწყო მუშაობა. ხოლო დედა ისევ ცუდად იყო და მხოლოდ იმ დღისთვის შრომობდა. დედა მეტად ცუდად გახდა და ამიტომაც სამომავლოში გადაწყვეტეს წაიყვანეს და იქიმებისგან ასეთი პასუხი მიიღეს. ერთი წელი აქვს დარჩენილი. თქვენ ერთ წელში 15,000 უნდა მოაგროვოთ. მათ ხოლმე 100 ჰქონდათ. იმდენი იტვალეს, იმდენი შრომით, ხეთაღამის სახში მოდიოდნენ და ბოლოს დააგროვეს 15,000. ხოლო დედას უკვე ერთი თვე ჰქონდა დარჩენილი, სამწუხაროდ არ მიიყვანდნენ და 15,000 არ გაიყვანა. გადაიღეს 15,000. დედას არ მიიყვანეს, მაგრამ კრუელამ გაურკვეველ მიზეზების გამო ხალხის ხოცვა დაიწყო. დღე პირველი კრუელამ ძალიან დიდი ზიანი მიაყენა მის ერთ-ერთ ნათესავს. მამამ ის ძალიან დასაჯა, ხამრით სცემა. დედა კი უბრალოდ ტიროდა, შინაური შვილი არ მჭირდებოდა. საზეშინელი ხარ. კრუელს დიდი წვლილი წამოუვიდა და სახლიდან ის გაიქცა. ერთი დღეა. ერთ-ერთ მინდორში კრუელა მიდის და იქ ხედავს ერთ-ერთ ბიჭს, რომელიც უყვარდება. გავიდა ერთი წელი. კრუელა სახლში არ დაბრუნებულა 1 წლის განმავლობაში. ის ბიჭთან ერთად ცხოვრობდა და მას ის შეუყვარდა. შეყვარების შემდეგ გაიგეს ახალი ამბავი. კრუელა გვარი არ ვიცი. კრუელა ამა და ამ გვარმა მოკლა ადამიანი. ამაზე დედას გული წავიდა, ხოლო მამას კიდე მოუნდა თავის მოკლა, რადგან მისთან შვილი ხარების საჭიროებოდა კრუელის შვილი. ბევრი ტირილისა და ბევრი ხმოინის შემდეგ ბიჭმა ცოდნა მოიყვანა. კრუელაზე ეს არ იცოდა, მაგრამ ბოლოს გაიგო და გადაწყვიტა კრუელა მოეკლა. აიგდა? მოდი კრუელს მოვატყუებ. წამოყვა ხის ძირსა და იქ მოკლა. იქ კი მას ვერა უნდა ინახავს. ეხლა შევიდე ვიბანაო. კრუელა პაემას დათანხმდა. მიდის და დანით მოსდევს მისი შეყვარებული.
ძალიან ბევრი ტირი. ის კი გარბოდა, მაგრამ ბიჭი ეწეოდა, რადგან ის სპორტსმენი იყო. ის სპორტსმენი იყო და ქონდა კვლევის დაიჭირა. შენ კვლელი ხარ. შენ კი აქ უნდა დაასრულო სიცოცხლე. კვლელი მომთაბთან ამოიღო და მისი საყვარელი ადამიანის მოკვდა. შენ თუ მე არ მომიყვანცოდ, მოკლა. კვლევა ანკადა მოკოდა უპირმა ბიჭმა უთხრა მე შენც უნდა აუცილებლად მოგიყვან შენ მეთოდ ერთი ხარ რომ ის მიყვარდა მოიყვანა კვლევას მოდი მაგრამ ბიჭო მალევე მიატოვა ის იმიტომ მას ისე ვისკა მაქონდა მოეკლა კვლევას თელს ოპოვე შინოდა და დაიწყეს ლეგენდების მოყოლა კვლელი ჯადოქარია ვილა ადამიანის ხორჭებს ის კანიბალია და ასე წოდა ლეგენდები მაგრამ არა ერთ-ერთი ლეგენდა დაღალიყო იძახოდნენ ვილას მოყოლებენ უბრალოდ ლეგენდა ზოგიერთი იძახოდნენ მაგრამ როდესაც თინას უფალს უთხრეს რომ ეს ლეგენდა არ იყო და ნამდვილად დაპირებდა ის კაცის მოკლეს ხალხს სიხარულისგან წოვლების გაკეთება დაეწყო ერთ-ერთ მინდაზე თეთრი ხის ძირას მისდომი კრუელა ატირებული და სანანებული იმის გამო იყო დასცხრინებული რომ მან თავის თავს დანიელს რაღაც დაუშავა ინდა ბუნახმას ავიროდა. ეს ამბავი კი 7 ნოემბერს მოხდა. იმ სოფელში დღემდე ხალხი იზახის ყველას უილნელი ეს. მაგრამ მოდი გავაგრძელოთ ის ამბავის მოყოლა. ხედავთ ბიჭი მოდის დანითხავში. ყველა ადგომას ვეღარ ახერხებს. ყველა ადგომას ვეღარ ახერხებს. იმიტომ რომ მე დაჭრილია. წლებია გეგონება მაგ სამსახურში მუშაობ ისე მგონია რა. და მიდის და ბიჭი კლავს კრუელას. ამის შემდეგ როდესაც უკვე სამოი გაიგეს ბიჭი დააკავეს. კრუელა კი ხის წინში დაასაფრთავეს. ხო 7 ნოემბერს. აქ ზალმიღლები ტელეფონი კამარ მირეკამე ტელეფონზე. 7 ნოემბერს. თუ ვინმე ხის წინში მივა დაჯდება. ერთ წლებს მაინც ჩამოაგდებს. გაიგებს კრუელას ბოლოში ტყუებს და წივილს. მე მიყვარდი. და კრუელას სიკვდილის. კი რეალურ იმ ამბავზეა, მაგრამ ასევე რაღაცები გამომჩა. ხალხნონ ის კლავდოს ვინც აღლებს და მის კალაკი. მისი ბეჭვისგან აკეთებ და გუგებს როგორც სერიალში. ხო, ესეთი ამბავი ქონდა კრუელას. თქვენ გჯერათ ამ ამბის? დამიწერეთ კომენტარებში აუცილებლად. Bye.